ჩვენი მთავარი ასე ვთქვათ არგუმენტი ბატონ ჯოზეფ არის შემდეგი. ჩვენ ვიტყოთ სამართლიან მოთხრობას. შარშან მოლდოვამ და უკრაინამ მიიღეს ბონუსად სტატუსი, ავანსად მიიღეს სტატუსი, ისე რომ მათ არ ჰქონდათ შესრულებული არც ერთი რეკომენდაცია და ჩვენ არ მივიღეთ სტატუსი. კითხვა არის აბსოლუტურად ლოგიკური და სამართლიანი. ქართულებს ყველაზე მეტად რაც არ გვიყვარს ეს არის უსამართლობა. ჩვენ არ ვეგუებთ უსამართლობას. და რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ის გადაწყვეტილება რომელსაც თქვენ მიიღებთ იყოს სამართლიანი. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა თქვა შემდეგი რომ ჩვენ აბსოლუტურად კარგად გვესმის რომ ეს პროცესი არის რთული, ეს არის დამსახურებაზე დაფუძნებული დამოკიდებულება, მაგრამ ამავდროულად ჩვენ კარგად გვესმის რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. ეს არ არის მხოლოდ დამსახურებაზე დაფუძნებული გადაწყვეტილება. ვინაიდან კიდევ ვიმეორებ მოლდოვის და უკრაინის შემთხვევაში თქვენ მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილებით იხმოვანებთ. ასე რომ მე კიდევ ერთხელ მინდა იმედი გამოვთქვა, რომ თუ ჩვენ ნამდვილად ვსურს პოლარიზაციის დასრულება ქვეყანაში და როგორც თქვენ ბრძანეთ, თუ თქვენ გსურთ ნამდვილად რომ საქართველო გახდეს ევროპული ოჯახის წევრი, რა თქმა უნდა მას დრო დასჭირდება, კიდევ უფრო მეტად დაახლოვდეს, მაშინ ჩვენი პოზიცია არის შემდეგი, რომელიც კიდევ ერთხელ ხმამაღლა და მკაფიოდ მინდა გავიმეორო. საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი წლის ბოლოს.